რომელთაც ეწიათ რაიმე უბედურება და თქვეს, უეჭველად ჩვენ ალახს ვეკუთვნით და უეჭველად მის დამივიქცევით ჩვენ. ბაყარა მეორე 156. პრესისა და საზოგადოების საყურადღებოთ. სიონისტთა ჯარი მთელი მსოფლიოს თვალწინ 6 თვის განმავლობაში დღედაღამ ღაზაში მცხოვრებ ძმებს ბომბავენ. სიონისტი კრიმინალები ამ სისასტიკეს ისე განაგრძობენ, რომ არ ითვალისწინებენ არც ბავშვებს, არც ქალებს, არც მოხუცებსა და სამაშველო თუ სამედიცინო პერსონალს. მიუხედავად იმისა, რომ 30,000 დაიღუპა და 70,000 დაჭრილია, ღაზას მოსახლეობა მაინც ღირსებითა და სიმამაცით ახსავს და იცავს იერუსალიმის თავისუფლებას. ასეთი სიმამაცის მოთმინებისა და გამძლეობისთვის მხურვალე პატივისცემას გამოვხატავთ მათ მიმართ, ვინც ასე გულმოდგინედ იცავს თავიანთ წმიდა მიწას. სიონისტები ბომბავენ სალოცავებსა და საავადმყოფოებს, რის შედეგადაც ღაზა ნანგრევებად აქციეს. ისინი მთელი რამადანის განმავლობაში ღაზას დაბომბვას აგრძელებდნენ და რამადანის ბაირამის პირველსავე დღეს სასტიკი თავდასხმა მოაწყვეს. უკანასკნელი თავდასხმის შედეგად მათ სასტიკად მოკლეს ჰამასის პოლიტიკური წარმომადგენლის ისმაილ ჰენიეის სამი შვილიშვილი და ათობით ნათესავი. მიუხედავად ასეთი დიდი უბედურებისა, ისმაილ ჰენიეიმ და მისმა ოჯახმა წარმოუდგენელი მოთმინება და ღირსეული თავშეკავება აჩვენა. მუსლიმ გეორგია უსამძიმრებს ისმაილ ჰენიეის, მის ოჯახსა და სხვა გარდაცვლილების ოჯახებს, ხოლო დაჭრილებს გამოჯამრთელებას უსურვებს. მიუხედავად იმისა, რომ კრიმინალი სიონისტები ომის დანაშაულს მთელი მსოფლიოს თვალწინ ჩადის, მსოფლიოს საზოგადოების დუმილი წაქესებული უფრო მეტ თავხედობას იჩენს და პალესტინელების გენოციდს აწარმოებს, ჩვენ ვგმობთ ისრაელის ამგვარ სასტიკ ქმედებას და ასევე ვგმობთ მათი მოკავშირე დასავლეთის ორმაგ თამარს. ამგვარი უსამართლობის შესაჩერებლად ჩვენ ყველა მუსლიმანურ ქვეყანას მოუწოდებთ გაწყვიტონ ისრაელთან ეკონომიური, პოლიტიკური და სამხედრო თანამშრომლობა და გადადგან უფრო მკვეთრი ნაბიჯები, რათა ეს სისხლის ღვრა შეჩერდეს. მოუწოდებ მსოფლიო საზოგადოებას ამ საშინელი ომის დასრულებამდე და იერუსალიმის გათავისუფლებამდე პალესტინელი მოსახლეობის დახმარება გააგრძელონ. მუსლიმ გეორგია.